მოგესალმებით. გამარჯობა, როგორ დაბრძანდით, მადლობა. ბატონო მიშა, მადლობა რომ დრო გამონახეთ და გვეწვიეთ. ბატონო, ეხლა მოდი ეხლა ბატონოთი არ მომართო გას. დამიძახე ჩვეულებრივი ლევანი კაცო. ლევანი ანა. ცოტა დედამიწას ცოტა დედამიწას ნუ გაგებინებ რომ შენ მოიგებ ეგეთ. ლევანი. როგორ ხარ? გისმენთ ბატონ ლევან. საერთოდ არ შეცვლი ხარ, რო ვაკვირდები ბატონო რომას, საერთოდ არ შეცვლი ხარ, როგორც დაგტოვე, ზუსტად ისეთი ხარ. მოკლედ შენ და ანაკლი სპორტი არ იცვლება. ბატონო, ეხლა რომ ვაკვირდები რა სტუდიაა ეს? როგორ დაგეტყო უჩემობა რა? ესეთი სტუდია გვაქვს. ნეტა აი რო შემეძლოს ორ დღეში საერთოდ შეგიცვლიდი ამ სტუდიას რა. აი მაგალითად აი ამ ბანერს, აი ამ ბანერს მთლიანად მოხსნიდით, მანდ გავუშვებდი მესტიას. აი ამ ბენდს დროებით გვერდზე გავწევდით, აქ წარმოვუდგენთ, აქ ჩაუდგავდით განახლებულ სიღნაღს. და რო წარმოვიდგენი ახლა განახლებული და გაბწყინებული რაბათის ციხიდან ვანო რო გამოდის მონოლოგს რო ამბობს, აი უკვე ეს არის შოუ და აი უკვე ეს არის ძალიან მაგრა ესანახავ. კი ბატონო. ისე სხვათა შორის ძალიან მაგრად მომეწონა. და ქოც და ხროვას უწიგნურებს რო დაერია და შეკითხვა ხმა რო ჩააკვეთინე რა. ო ძალიან მაგრად და სხვათა შორის მინდა იცოდეთ რომ მან ამ ქოც და ხროვას რო უწიგნურ არმიას ოცნების პირისპირ ეჯდა მარტო რომან კოცინიძე უკაცრავად. მარტო რომანი. ჩემ თვალში ხარ აძინოკი ვოლკი ხარ რა. სხვათა შორის თავდამაძეს რო უთხრა დინო მარჯვნივ ვინ დაწერა და ეს მსგავს რაღაც კითხვები. სულ რაღაც ახლა მე მიკვირს ხა როგორ არ უნდა იცოდეს ადამიანი რომ ვინ დაწერა დინოს მარჯვნივ ხო? მე ახლა მაგალითად ხუთ ენაზე ვიცი ვანო. როგორ რა ხუთ ენაზე ვიცი. ქართული ნუ კონსტანტინე გამსახურდია, რუსული კონსტანტინი გამსახურდია. ფრანგულად ლა კონსტანტინე გამსახურდია. და ბერძნულად კონსტანტინოს გამსახურდისი და იტალიურად კონსტანტინე. იტალიაში ხო გვარს აუქმებენ, საერთოდ იღებენ გვარს რა. ა გვარი იკვეცება იტალიური? გვარი იკვეცება, მე ჩვეულებრივ იკვეცება. აი ეხლა მე ამაზე გამახსენდა ამ კონსტანტინე გამსახურდიას ვანო და აი ეს ეხლა აი კონკრეტულად რა არის ეს? ეგა? აი ეს დიდოსტატის მარჯვენი. მეც მინდა რომ ერთი კითხვა დაგისვა ხო? ალბათ დიდოსტატის მარჯვენა. აბა. ეს არის მარჯვენა, რომელმაც შექმნა მესტია. ეს არის მარჯვენა, რომელმაც შექმნა განახლებული რაბათი. ეს არის მარჯვენა, რომელმაც შექმნა განახლებული სიღნაღი, ბათუმი, ყველაფერი და სხვათა შორის ეს მარჯვენა მომკვეთეს ოლიგარქებმა 2012 წელს. ნუ ფიზიკურად არა, მაგრამ მეშვიდე წელი არაფერი არ კეთდება ქვეყანაში. როცა არაფერი არ კეთდება, მიბუჟდება მთლიანი ხელი, ხო? მთლიანი ხელი მიბუჟდება. სხვათა შორის ამ იმაზე გამახსენდა. ამა დროე დაერია ეხლა ამ ექოს და ხროვას და უწიგნურებს. ბოკერიას კითხე საერთოდ, ვინ დაწერა ბიბლია იცის? მაგრამ ეცოდინება მაგას რწმენასთან აქვს ყოველთვის პრობლემი, თორე ეხლა ეცოდინება რა. ეგ არა ეხლა არ მინდა. სხვათა შორის ბოკერიაზე გამახსენდა რომ ხო. ამ ბოლოს ამ კინკლაობას ჩემზე რამეს გეუბნება ბოკერია? კი. არა, მე კი არ მაინტერესებს, ეს ზოგადად უბრალოდ ისე კითხო. თორე ბოკერია ჩემზე ფიქრობს, თორე ეგ საერთოდ არ მაინტერესებს. კითხა რამე თუ არა? არა, ეგ ვანო, სტუდენტებს რო შევხვდი ამ დღების უკან. ხო. კიევში. როცა ხვდები ახალგაზრდებს, ეგრევე მაწובה და ქართული ნოსტალგია და მინდება ხოლმე ქართულად სიმღერა. აი ახლა როგორც ორ ახალგაზრდასთან რო ვზივარ, ვანო და ჩემთვის ყოველთვის რომანი იქნება ახალგაზრდა. ასე რომ მეც მინდა რომ ეხლა ჩემთვის მინდა რომ მოდი დამიკარი რა. საქართველო ლამაზ. და ცოტ ერთი ტონით მაღლა რა. ქარი მიმღერის ნანასა. მოდი რა, მოდი. მოდი ერთად ვიმღეროთ ხო? ერთად ვიმღეროთ. ამ სიმღერას გაგრძელე რა. მოდი ბატონო შენ. არის ძეძნამ ალერსი ბიჭები ნადარი. აუ ჩემი მოგებები. ყველა ერთად. საქარათველო ერთად ერთად რა ყველა. ლამაზო ცოტა სხვა საქართველო სად არის? საქარათველო ლამაზო როგორ მომენატრა სხვა საქართველო. ჩემო კერძო. აბა დიდი მადლობა. აბა კარგად. რაღაც მაურე რა შეიძლება ჩემი აყვანა უნდოდე დროებით..